პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მოხვედრით და იმედი მაქვს რომ კიდევ ნელა შემოგვიერთდებიან სტუდენტები. ეს ღონისძიება თქვენთვის არის უშუალოდ დაგეგმილი, რომ თქვენ ჩაერთოთ და მონაწილეობა მიიღოთ დისკუსიაში, გარჩევაში, ქალაქის პრობლემების შესახებ და ასევე არქიტექტურის შესახებ. ჩვენი სტუმრები პირველ რიგში მინდა წარმოგიდგინა და ბატონი ჟანი ფლავარი არის ფრანგული ინსტიტუტის დირექტორი და იგი დაგვიკავშირდა და შემოგთავაზა შესაძლებელი ჩვენთან ესეთი პატარა შეხვედრის გამართვა. ასევე ყველა საბრიელი არის, რომელიც უწევდა ამ შეხვედრას ადმინისტრირებას და მასთან თანამშრომლობით და მარიამ კვესალავა თანაშემწე კულტურული თანამშრომლობის და სადოქაზიობასთან ურთიერთობის საკითხებში. ახლა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენი სტუმრები ქალბატონი მიშელ ლარუშარლუ და ბატონი ლორან ბურჟუა. ქალბატონი მიშელ ლარუშარლუ გახლავთ პროფესორი, ფილოსოფოსი, დოქტორი, მაგრამ იგი 2007 წლიდან მუშაობს ბორდოს კეთილმოწყობის სამსახურის გენერალური დირექტორად და იგი გახლავთ ბორდოს ურბანული პროექტის ინიციატორი. ანუ ნახავთ იგი წარმოგიდგენთ მის ნამუშევარს თუ რა შეიცვალა, რა გააკეთა მან ქალაქის მერთან ერთად. და ბატონი ლორან ბურჟუა გახლავთ სახელოსნო კინგ-კონგის თანადამაარსებელი და არქიტექტორი. იგი წარმოგიდგენთ მის ნამუშევრებს, რა გააკეთეს, ასევე მათ კოლაბორაციას, როგორ მოხდა ქალაქთან მუშაობა, მერიასთან მუშაობა. და მათი ერთ-ერთი ესეთი სახელოსნოს პირველი შენობა, რაღაც მასალა, რომ კორიანი გამოიყენეს ფასადის მოსაპირკეთებლად სასტუმროს, ერთ-ერთი სასტუმროსთვის. ამჟამად ისინი მუშაობენ ბუსკადის მედიათეკის პროექტზე, ბორდოს კოდერანის ბიბლიოთეკის რეკონსტრუქციაზე და სხვა პროექტებზე, რომელსაც ახლა თვითონ წარმოგიდგენთ. დიდი მადლობა ჩვენთან მოგვასწრეთ. Bonjour. Voilà. Bonjour, merci beaucoup à l'université de nous accueillir. Nous sommes très heureux d'être à Tbilissi. Je m'appelle Michel Larucharlu, je suis directeur général de l'aménagement de la ville de Bordeaux. Je ne suis pas urbaniste, je ne suis pas architecte, je suis philosophe de formation. J'ai fait quelques cours à l'école d'architecture de Bordeaux et j'ai eu ce grand architecte comme élève. Je pense que j'ai pas besoin de ça. D'accord. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ილიას უნივერსიტეტს, სახელმწიფო უნივერსიტეტს იმისთვის, რომ მოგვიწვია აქ თქვენთან შესახვედრად. მე გახლავართ ბორდოს მერის წარმომადგენელი, ურბანიზმის განყოფილების თავმჯდომარე, არც ურბანისტი ვარ, არც არქიტექტორი, განათლებით ფილოსოფოსი. რამდენიმე ლექციას დავესწარი არქიტექტურის სკოლაში, ბორდოს არქიტექტურის სკოლაში, სადაც სწორედ შევხვდი ბატონ ლორანს, რომელიც იყო ასევე მოსწავლე იმ პერიოდში. Donc ma philosophie, c'est que quand on s'occupe d'une ville, parce que le terme s'occuper est un bon terme, quand on s'occupe d'une ville, on ne doit pas réfléchir en technicien d'abord, on doit réfléchir en humaniste, on doit réfléchir en aménageur, on doit presque réfléchir en philosophe pour se demander qu'est-ce qu'on souhaite pour une ville, donc pour les habitants d'une ville. როდესაც ვზრუნავთ ქალაქზე, მე მინდა ხაზი გავსვა ამ სიტყვას, როდესაც გეგმავთ ვიზრუნოთ, მოვაროთ ქალაქს, ალბათ არ უნდა მივუდგეთ მას ტექნიკოსის თვალით, არამედ უფრო ჰუმანისტის, შეიძლება ფილოსოფოსის თვალითაც, იმისთვის რომ გავიგოთ თუ რა სჭირდება ქალაქს და მის მაცხოვრებლებს, იმისთვის რომ ის გარდაუქმნათ მათ სასარგებლოდ. Donc Bordeaux, il y a 20 ans, était une ville qui avait beaucoup de points communs avec Tbilissi, très rapidement, pas de transport en commun efficace, des voitures absolument partout, aucun contrôle de l'espace public, c'est-à-dire que les voitures avaient envahi l'espace public, se garaient n'importe comment. Et de fait, la ville était devenue tellement difficile à vivre que les habitants allaient
vivre à l'extérieur. Et donc on avait presque un logement sur 5 qui était vide dans le centre-ville parce qu'il était plus agréable et moins coûteux d'aller habiter à l'extérieur. ბორდო დაახლოებით 20 წლის წინ ძალიან გავდა თბილის. ეს იყო ქალაქი, სადაც ძალიან ბევრი მანქანა მოძრაობდა, არ იყო კომფორტული ხელმისაწვდომი არა, უბრალოდ მოსახერხებელი საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ამიტომ ამან გამოიწვია ის, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი გადავიდა ქალაქის პერიფერიაში საცხოვრებლად, სადაც ცხოვრებაც უფრო იაფი იყო მათთვის და უფრო კომფორტულიც გარემოს თვალსაზრისით. Et Bordeaux était une ville assez inégalitaire, avec une partie riche, une partie pauvre, et le développement de la ville se faisait toujours vers la partie riche. ბორდო იყო ასევე არათანაბარი, სოციალურად არათანაბარი განვითარების ქალაქი, სადაც იყო ერთი ნაწილი ღარიბების უბანი, ასე ვთქვათ, და მეორე კი მდიდრებისა და ეს ქალაქი ვითარდებოდა ძირითადად დასავლეთით, რომელიც იყო უფრო მდიდარი მოსახლეობის ნაწილი. Et puis Bordeaux enfin, c'est toujours une grande ville patrimoniale, parce que c'est une ville construite essentiellement au XVIIIe siècle et qui n'a jamais été bombardée pendant les guerres. Donc on a un très grand patrimoine du XVIIIe siècle, ce qui pour les architectes est presque un problème, comme pour les architectes romains, parce que quand on vit dans un patrimoine magnifique, c'est compliqué d'imaginer l'architecture contemporaine. ბორდო არის ამავე დროს ძალიან დიდი ისტორიული მემკვიდრეობის მქონე ქალაქი, მე-18 საუკუნეში აშენებული, რომელსაც მეორე მსოფლიო ომის დროს არ დამზადია დაბომბვა, ამიტომ გადარჩა ძალიან დიდი მემკვიდრეობა. ეს შეიძლება არქიტექტორებისთვის დღეს პრობლემასაც წარმოადგენს, მაგრამ ეს არის მისი დიდი სიმდიდრეც ამავე დროს. Et donc pour faire redémarrer la ville, le nouveau maire Alain Juppé, qui était aussi Premier ministre, a commencé par écrire un projet urbain. Et ce projet urbain repose sur 3 axes. და ქალაქის აღდგენის განახლების და ტრანსფორმაციის პროექტი რომ დაეწყო ქალაქის მერმა თავიდან სწორედ აი ამ საკითხზე დაფიქრება დაიწყო, ანუ როგორ შეხებოდნენ მემკვიდრეობას. Le premier acte, c'est de dire qu'il faut créer une équité, une justice entre les territoires et que c'est les transports en commun, en l'occurrence le tramway, qui va être l'outil de justice territoriale. პირველი მოქმედება, რაც განახორციელეს, ეს იყო ქალაქის არათანაბარი სოციალური მხარეების გაერთიანება ტრანსპორტის საშუალებით, იმისთვის, რომ ამ მხარეებს შორის ყოფილიყო მუდმივი კავშირი. Et donc, on a créé 3 lignes de tramway en même temps, que vous voyez ici. შეგვიძლია სამი ხაზი ტრამვაისა, რომელსაც აქ ხედავთ, et qui desservent tous les grands quartiers d'habitat social, les grandes administrations, l'hôpital, l'aéroport, la gare. Tous les grands centres de la métropole sont desservis par le tramway. ამ ქალაქის ყველაზე საყვანძო ადგილებს ემსახურება ეს ტრამვაის ხაზი, იქნება ეს საავადმყოფოები, დიდი საცხოვრებელი უბნები, ადმინისტრაციული შენობები თუ სხვა. Et donc le tramway a permis de refaire tous les espaces publics, à peu près tous les espaces publics de la métropole bordelaise. Ce qu'il faut retenir du tramway, c'est 3 choses. La première, c'est que c'est un outil de justice sociale. La deuxième, c'est qu'il permet de refaire tous les espaces publics et donc de changer les usages. Et puis après, c'est un outil qui permet de se déplacer. რაც უნდა დავიმახსოვროთ ამ ტიპის ტრანსპორტის დანერგვისას არის ის, რომ ის გვაძლევს საშუალებას გარდა სოციალური თანასწორობის აღდგენისა, ასევე საზოგადოებრივი სივრცეების თავიდან მოწყობის საშუალებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქის განვითარებისთვის. Alors si vous vous demandez ce qu'on a fait des voitures, Bordeaux c'est une rocade extérieure et puis un boulevard et un autre boulevard. Les voitures, elles circulent là, elles circulent là, elles circulent là, mais dans le centre ancien, c'est très difficile pour elles de circuler. En principe, c'est réservé pour les piétons et les vélos. რაც ეხება მანქანებს, ალბათ კითხვა გიჩნდებათ საწავი და მანქანები. მანქანებს აქვს საშუალება იმოძრავონ ქალაქის გარშემო 3 რკალზე, 3 ბულვარი არის ასე ვთქვათ დატოვებული მათთვის, სადაც სწრაფად შეუძლიათ გადაადგილდნენ და მიუახლოვდნენ ქალაქის ცენტრს. გარდა ამ 3 რკალისა ისინი ფაქტობრივად ქალაქის შუა ცენტრში არ შედიან. Et le fait d'écarter les voitures
du centre ancien fait qu'on a pu s'intéresser au patrimoine et surtout le fait qu'il y ait moins de voitures fait que les gens sont revenus habiter dans le centre-ville. იმან რომ მანქანები აღარ მოძრაობენ ქალაქის ცენტრში, მოგვცა საშუალება უკვე მიგვეხედა კულტურული ისტორიული მემკვიდრეობისთვის და ამან გამოიწვია ისიც რომ ხალხი დაბრუნდა ბორდოში საცხოვრებლად ქალაქის ცენტრში. Et parce qu'on a pu s'occuper du patrimoine, en 2007, nous avons été inscrits au patrimoine mondial de l'humanité par l'UNESCO. Nous sommes le plus grand ensemble urbain au monde inscrit à l'UNESCO sur 1000, je crois que c'est 1806 hectares et pas 1608, 1806 hectares. იმის გამო რომ ისტორიულ მემკვიდრეობას ქალაქმა მიხედა და კარგ მდგომარეობაში მოიყვანა 2007 წელს იუნესკომ აღიარა ის მსოფლიო მემკვიდრეობად ეს არის მსოფლიოში ყველაზე დიდი სივრცე რომელიც ქალაქის სივრცე რომელიც იუნესკოში არის აღიარებული საქმე ეხება 1806 ჰექტარზე გადაჭიმულ ტერიტორიას. Le deuxième grand acte du projet urbain, c'est de dire la ville se développait toujours vers l'ouest et vers sa partie plus riche. On va créer un axe de développement nord-sud qui suit l'axe de notre fleuve, qui est un très grand fleuve, très large, puisque Bordeaux a longtemps été le premier port de France. შემდეგი საკითხი იყო პრობლემატური ის რომ ქალაქი ვითარდებოდა სულ დასავლეთით. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ხელი შეგვეწყო ამ ქალაქის განვითარების მეორე ღერძისთვის, ჩრდილოეთიდან სამხრეთისკენ მიმავალი ღერძისთვის, რომელიც გაჰყვება მდინარეს. ეს არის ძალიან დიდი ფართო მდინარე, ბორდოში ჩამოედინება და ძალიან მნიშვნელოვანი მდინარე, იმიტომ რომ საფრანგეთის პირველი პორტი იყო ბორდო ძალიან დიდი პერიოდის განმავლობაში. Et c'est pour ça que l'on a aménagé les quais, qui aujourd'hui, si vous tapez Bordeaux, ce que vous verrez tout de suite, on a aménagé les quais avec un paysagiste qui s'appelle Michel Corajou. Et on a aménagé les quais des deux côtés, sur les deux rives, et sur 5 km de longueur. ამისათვის ჩვენ მდინარის ნაპირების მოწყობაც მოგვიწია 5 კილომეტრის მანძილზე ორივე სანაპირო იქნა თავიდან გადაწყობილი, თავიდან მოფიქრებული და აშენებული და მოწყობილი მაცხოვრებლებისთვის. Et à l'extrémité des quais, des deux côtés, on a fait deux ponts, parce qu'on avait une rive peu développée, un pont qui est terminé, et un autre pont qui sera terminé en 2019 et qu'a dessiné Remkoulas. სანაპიროების თავსა და ბოლოში ავაშენეთ ორი ხიდი, რომელიც ერთი უკვე აშენებულია დასაწყისში და მეორე კი დასრულდება წლის ბოლოს. Et aujourd'hui, autrefois, le centre de Bordeaux, c'était un tout petit centre avec une toute petite ouverture sur la Garonne. Et aujourd'hui, c'est le travail de 20 ans. Pour nous, le centre de Bordeaux, c'est la Garonne, de pont à pont. Et ce centre, il est constitué par de la nature et par la Garonne. Et c'est autour de ce centre qui est vide, qui est un centre de nature, qu'on accroche de nouveaux quartiers. ადრე ქალაქი ბორდო იყო ის ქალაქი, რომელსაც ძალიან პატარა გასასვლელი ჰქონდა მდინარეზე. დღეს კი ეს არის ქალაქი, რომელსაც აქვს თავარი ცენტრი მდინარეზე, 5 კილომეტრიანი სანაპიროებით ორივე მხარეს მდინარის და შემდეგ იშლება მის გარშემო, ასე რომ ქალაქმა თავის ცენტრის ლოკაციას თქვათ შეცვალა. Non, celle était très bien, celle d'après. Elle était très bien, voilà. Donc avant, le centre de Bordeaux, c'était ça. ადრე ეს ცენტრი იყო აი აქ. On l'a appelé le triangle d'or. ამას ერქვა ოქროს სამკუთხედი. Et aujourd'hui, le centre de Bordeaux, c'est ça. დღეს კი ასე აქ მდებარეობს ცენტრი. Autour du fleuve et des quais d'un grand parc qu'on aménage ici. მდინარის გარშემო და სანაპიროების. Le tramway, évidemment, dessert ce grand rectangle et tous nos grands équipements d'intérêt d'agglomération sont installés aux angles de ce grand rectangle. Tramvays ხაზები ამ ოთხკუთხედში მოძრაობს სამივე ხაზი და ისინი ემსახურება აქვეა განთავსებული ქალაქის ყველაზე მნიშვნელოვანი დაწესებულებები, რომელსაც ასევე ემსახურება ეს ტრანსპორტი. Donc ici on a notre futur musée du vin. აქ იქნება ჩვენი ღვინის მუზეუმი, qui est construite par une agence française qui s'appelle XTU. აშენებულია ეს მუზეუმი ფრანგული სააგენტოს მიერ, რომელსაც ქვია XTU.
Un peu plus haut, on a notre nouveau stade de football qui a été inauguré il y a une semaine et qui est construit par l'agence Herzog et de Moron. ცოტაზევით არის ახალი სტადიონი, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გაიხსნა. L'agence qui s'appelle Herzog et de Moron. C'est la plus grande, tout le monde connaît Herzog et de Moron. Il connaît, oui, il voulait pas la... Ici, on a un centre culturel qui a été construit par Bernard Tchoumi. ახლა დიდი სავაჭრო ცენტრი, რომელიც ბერნარდ ჩუმი ააშენა. Ici, on a le Fonds régional d'art contemporain, ça fait éloge de star, mais qui est construit par l'agence hollandaise BIG, non, danoise BIG. აქ არის თანამედროვე ხელოვნების ცენტრი, რომელიც დანიურმა სააგენტომ BIG-მა ააშენა. Et ici, on a une grande salle de spectacle qui va être construite par l'architecte français Rudy Ricciotti. და აქ იქნება დიდი საკონცერტო დარბაზი, რომელიც რუდი რიჩიოტის მიერ იქნება აშენებული. Donc, notre politique, ça a été une politique d'accessibilité et d'extension du centre-ville. ჩვენი პოლიტიკა იყო მიმართული ხელმისაწვდომობის გაზრდისკენ და ასევე ცენტრის გაფართოებისკენ. Le résultat, c'est qu'on a regagné 40 000 habitants alors qu'on avait perdu 100 000 habitants. ამის შედეგად 60 წლიანი სამუშაოს შემდეგ 40,000 მაცხოვრებელი დაბრუნდა ქალაქის ცენტრში, მაშინ როცა 100,000-მა დატოვა ძალიან დიდი ხნის წინ სწორედ ქალაქის ცუდი მოწყობის გამო. Et qu'il y a beaucoup d'investissements privés qui sont revenus et qui nous ont permis de développer la ville. და ძალიან ბევრი კერძო ინვესტიცია დაბრუნდა ქალაქში და მოხდა საშუალება, რომ ქალაქის განვითარება გაგვაგრძელება. On va passer une photo avant-après. Ce qu'il faut que vous reteniez, c'est que tout ce qu'on a fait, on a pu le faire que parce qu'on a toujours travaillé avec les habitants. ეს რაც გავაკეთეთ, ჩვენ ამის საშუალება მოგვცა იმან, რომ მუდმივად მუშაობდით ქალაქის მაცხოვრებლებთან შეთანხმებით. Et que les habitants, ils sont d'accord depuis 20 ans avec ce que fait la municipalité, qui d'ailleurs est toujours réélue. და ქალაქის მაცხოვრებლები ყოველთვის თანახმანი არიან, ანუ ჩვენ ვაღწევთ იმას, რომ ისინი თან უნდა დაეთანხმონ პროექტს, რომელიც იქნება განხორციელებული, ამიტომ ქალაქის მერია განაგრძობს, ანუ მერი ერთი და იგივე ადამიანია 20 წელს განმავლობაში. On a un système de concertation avec les habitants qui est très réfléchi. Ça peut être de l'information, de la concertation, de la coélaboration de projets. Il ne faut pas se tromper, mais les gens sont toujours très bien informés de tout ce que nous faisons. ეს თანამშრომლობა მოსახლეობასთან გულისხმობს მათ ინფორმირებას, მათთან კონსულტაციას, თანამშრომლობასაც ზოგიერთი პროექტის განხორციელებაში, ასე რომ არც ერთი პროექტი მათთან შევთანხმებლად არ კეთდება. Pour ceux qui comprennent le français, vous pouvez aller sur le site bordeaux2030.fr et vous allez voir tous les projets de la ville de Bordeaux. ფრანგულად ვიტყვი რომ მისამართი, მაგრამ არ მარტივია ბორდო 2030.fr არის მისამართი ახალი პროექტისა, რომელიც ეხლა ხორციელდება და ამით ვითარდება, უბრალოდ აგრძელებს ურბანულ პროექტს. Je vais vous montrer quelques photos d'espaces publics bordelais avant et après. რამდენიმე ფოტოს გაჩვენეთ ბორდოს ადრინდელი და დღევანდელი მდგომარეობის მაჩვენებელ კადრებს. Pour que vous compreniez ce que le tramway a apporté a permis en termes de modification de l'espace public. Donc là, c'est la place de l'Opéra. ეს არის ოპერის მოედანი, რაც აჩვენებს იმას, თუ რა მოიტანა ტრამვაის დანერგვა ქალაქში. Donc avant et maintenant après. და დღეს Voilà, aujourd'hui. Donc vous voyez qu'il y a des vélos, des piétons, la voiture est en trop, mais... ხედავთ რომ არის ველოსიპედები, ძალიან ბევრი ფეხით მავალი და ეს ერთი მანქანა რომელიც კუთხეში დგას, აქ არ უნდა იყოსო. Voilà les quais de Bordeaux avant. ეს არის ბორდოს სანაპიროები ადრე. Après, mais là c'est l'endroit où il y a le plus de voitures aujourd'hui, mais avec un grand espace public et des jardins. ეს არის ადგილსაც ყველაზე მეტი მანქანა დღეს ბორდოში, მაგრამ ძალიან დიდი საჯარო სივრცე. Et le tramway qui roule sur l'herbe. და რომელიც ტრამვაი რომელიც ბალახზე მოძრაობს გასწვრივ. Les quais avant. ისე სანაპიროები ადრე. Les quais aujourd'hui. და დღეს. La plus belle place de Bordeaux au bord des quais avant. ის არის სანაპირო სივრცეში განთავსებული ძალიან ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი მოედანი ბორდოში ადრე. Le miroir d'eau, c'est ce qu'il y a de plus célèbre à Bordeaux. აქ არის განთავსებული წყლის სარკე ქვია ამ ინსტალაციას, რომელიც ყველაზე განთქმულია ქალაქში. Suivant, non, suivant. Suivant, la même place, après. La gare avant. ეს არის სადგური. Après. Aujourd'hui, le tram, toujours, les vélos. სადაც ისევ ტრამვაი
მოდის. Les quais avant. სანაპირო ადრე. Le port a quitté Bordeaux, donc on avait beaucoup d'immeubles un peu en ruine, un peu comme certains immeubles à Tbilissi, parce que l'activité était partie. სპორტი აღარ ფუნქციონირებს ბორდოში, ამის გამო ძალიან ბევრი ინდუსტრიული შენობა დარჩა უფუნქციოდ და ეს შენობა დღეს აი რასაც თქვენ ხედავთ ახლა გადაკეთებულია სავაჭრო სივრცეზე და ძალიან ბევრი რაღაც Sur les quais, les week-ends, quelquefois, il y a tellement de monde qu'on ne peut pas passer en vélo. C'est impossible. Week-endზე ძალიან ხშირად ძალიან იმდენი ხალხია, რომ ველოსიპედითაც ვეღარ გაივლი, ასე რომ ძალიან პოპულარულია ეს ადგილი. Voilà, alors du coup, les commerçants qui travaillaient sur des petites places ont eux aussi demandé des travaux et donc progressivement on refait toutes les places, voilà les places avant. მოვაჭრეები, რომლებიც სხვა მოედანზე მუშაობდნენ, მათ ითხოვეს, რომ ყველა მოედანი შეკეთებულიყო. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი. ნელ-ნელა ყველაფერი განახლდა. ეს არის მაგალითი ერთ-ერთი მოედნისა. და დღეს ასე გამოიყურება ის. La place de la mairie. ეს არის მერის მოედანი. Aujourd'hui. დღეს ასე გამოიყურება. C'est lui qui l'a faite. ეს ამან გააკეთა არქიტექტორი. Aujourd'hui avec la mairie au fond, avant, voilà, suivant. ეს არის მერია სიღრმეში, იმავე უბანში. Même les drapeaux sont neufs maintenant. დროშებიც კი გამოცვალეთ დღეს. Une petite place, bon. პატარა მოედანი, დღეს Les quais avant. ეს არის სანაპირო. Aujourd'hui. დღეს. Avant. Après, oui, les quais toujours. ისევ სანაპირო სივრცე. Voilà, aujourd'hui avec le tram. დღეს tramvai გადის. Les quais, suivant. ისევ სანაპირო. დღეს. Une petite rue dans Bordeaux. ეს არის პატარა ქუჩა ბორდოში. Suivante. Une place. მოედანი. Aujourd'hui. Suivant. Regardez-la bien, voilà le type de travail qu'on fait sur le patrimoine. ამას კარგად შეხედეთ, ეს არის მემკვიდრეობაზე ჩვენი მუშაობის ერთ-ერთი კარგი მაგალითი. C'est un gros travail qui coûte cher, mais jamais on ne se contente de faire les façades. On aide les propriétaires pour que leurs appartements, ce qui est derrière, dedans, ça soit aux normes du confort. Donc on ne fait pas simplement ravaler, on travaille aussi les appartements qui sont à l'intérieur. ესეთი ღრმა სამუშაო, ძალიან ძვირადღირებულიც, რომელიც არ გულისხმობს მხოლოდ ფასადების გათეთრებას, განახლებას, არამედ ამ სახლებში მაცხოვრებელი ხალხის ცხოვრების სტანდარტის ამაღლებასაც, იმისთვის, რომ მათ ყველანაირი კომფორტი ჰქონდეთ ბინაში. Voilà, dans ces restaurants. დღეს ასე გამოიყურება ეს სახლი. Une place, aujourd'hui. Ça, c'est le paysagiste Michel Desvignes. ეს არის პეიზაჟისტი მიშელ დევინი, რომელმაც შექმნა ეს მოედანი. Petite place, suivant. პატარა მოედანი. Avant de terminer, je voudrais vous expliquer comment on travaille avec les architectes, avec les urbanistes et avec l'école d'architecture de Bordeaux. ძალიან დავამთავრებდი, მინდა გითხრათ, როგორ მუშაობთ არქიტექტორებთან, ურბანისტებთან და l'école d'architecture და არქიტექტურის უმაღლეს სასწავლებელთან. En fait, l'administration, elle ne décide jamais rien. C'est-à-dire que nous faisons toujours appel à des urbanistes ou à des architectes privés. Administrația, მართლობა არ წყვეტს არაფერს მარტო, ისინი ყოველთვის იხმობენ spécialistes, professionnels, imისთვის რომ ესათვის პროექტი განიხილო. Nous déterminons les objectifs démographiques, les objectifs territoriaux, les objectifs économiques. ჩვენ ვადგენთ, ვაყალიბებთ დემოგრაფიულ, გეოგრაფიულ და სხვადასხვა ტიპის მიზნებს, რომელიც უნდა იქნას მიღწეული ამ თუ იმ პროექტში. À horizon 20 ans. 20 წლის მანძილზე. Et ensuite, nous mettons en place des outils qui nous permettent de réaliser le projet urbain. Nous sommes des ensembliers en fait. ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, დამკვეთები და შემსრულებლები გარკვეულწილად, მაგრამ შემუშავება პროექტი ხდება სხვა ადამიანებთან ერთად. Donc quand nous faisons un quartier, nous allons travailler d'abord avec les habitants, puis ensuite nous allons lancer un appel d'offres pour retenir un urbaniste, et l'urbaniste va faire un projet qu'on va travailler ensemble. როდესაც გვაქვს რაღაც უბნის გადაკეთების პროექტი, ჩვენ მუშაობთ მაცხოვრებლებთან, მოვიჭოთ ურბანისტს, შემდეგ ხდება პროექტის დამუშავება და მხოლოდ შემდეგ ხდება მისი გაფორმება.
Et après, ensemble, on va travailler avec les promoteurs et ensemble, on va choisir les architectes. მხოლოდ შემდეგ ხდება ინვესტორებთან ურთიერთობა და არქიტექტორებთან უკვე განხილვა რა ტიპის შენობამდე დაიწყეს. Donc il y a un partenariat qui est toujours très étroit, même s'il est quelquefois difficile, avec la maîtrise d'œuvre, que ce soit les architectes ou les urbanistes. ძალიან რთული ის არის ურთიერთობა, ხშირად ძალიან ხანგრძლივი და ბევრი შრის შემცველი სხვა სპეციალისტებთან, მაცხოვრებლებთან, მანამ პროექტი მიაღწევს დასასრულს. Alors bien sûr, quand on construit une école, une crèche, on lance un concours d'architecture, bien sûr. როდესაც ვაშენებთ მაგალითად საბავშვო ბაღს ან სხვა ამ ტიპის საჯარო დაწესებულებას, ვაცხადებთ არქიტექტურის კონკურსს. Ça c'est la loi. ეს არის კანონით დადგენილი წესი. Et quand on vend un terrain, on ne vend jamais un terrain directement à un promoteur. On fait aussi un appel à projet et on va choisir le programme, le projet qui nous paraît le plus intéressant. On ne vend jamais comme ça, on ne signe jamais un chèque en blanc. როდესაც ვყიდით რაღაც მიწის ნაკვეთს, მას პირდაპირ ინვესტორზე არასდროს არ ვყიდით. ესეც ტენდერის პრინციპით იყიდება და ტენდერში აუცილებლად უნდა იყოს წარმოდგენილი პროექტი, პროგრამა, ის თუ რა განხორციელდება ამ ტერიტორიაზე, სხვაგვარად არ დაიცემა ეს მიწა. Alors tous les 2 ans, nous lançons un appel à idées qui est ouvert aux architectes sur un sujet qui nous paraît compliqué et pour lequel on n'a pas de réponse et on a le sentiment que souvent les étudiants, et ils sont beaucoup plus créatifs que nous, même plus créatifs quelquefois que lorsqu'ils sont installés au bout de 20 ans. ხშირად შემთხვევა, როდესაც გვაქვს სივრცე, რომელსაც არ ვიცით რა მოუხერხოთ, ამ შემთხვევაში ვაცხადებთ ერთგვარად იდეების, ასე ვთქვათ, მიღების კონკურსს და ხვდებით, რომ გამოცდილ დამკვიდრებულ არქიტექტორებთან ერთად სტუდენტებს აქვთ ხოლმე ძალიან კრეატიული შემოთავაზებები და ხშირად ისინი იძლევიან ძალიან კარგ მაგალითებს პროექტებს. Et puis tous les 2 ans aussi, on travaille avec l'école d'architecture de Bordeaux sur un sujet d'urbanisme où les professeurs travaillent avec leurs élèves et vont nous proposer des projets que nous n'avons pas le droit d'utiliser parce qu'on ne peut pas faire travailler des étudiants en France, mais qui souvent vont venir alimenter notre propre réflexion et on va s'en servir après dans nos cahiers des charges. ორ წელიწადში ერთხელ კი ჩვენ არქიტექტურის უმაღლეს სასწავლებელთან ერთად სტუდენტებს ვაძლევთ ერთგვარ თემას ურბანული განვითარების შესახებ, რომელზეც ისინი მუშაობენ თავიანთ პროფესორებთან ერთად და შემდეგ ამ ნამუშევარს, რა თქმა უნდა, ჩვენ პირდაპირ არ ვიყენებთ, მაგრამ ჩვენ ეს გვაძლევს გარკვეულად დაფიქრების, მსჯელობის საშუალებას და შემდეგ უკვე განვითარების, ქალაქის განვითარებაში მის გათვალისწინებას. Et puis enfin, et après j'aurai fini, depuis 2004, nous avons créé une biennale d'architecture et d'urbanisme qui s'appelle Agora. Nous prenons pour chaque édition un commissaire assez prestigieux et donc cette biennale est on travaille beaucoup avec les étudiants, également avec les étudiants des Beaux-Arts. Il y a à la fois une l'exposition du commissaire, des débats, et nous faisons toujours venir des gens formidables, Eduardo Soto de Moura, Jean Nouvel, Ren Boulas, qui c'était cette année, Jacques Herzog, tout le monde. Et c'est un grand moment avec beaucoup de fêtes, donc vous êtes tous invités. La prochaine édition, c'est du 21 au 25 septembre 2017. Donc vous avez le temps avant de prendre vos billets d'avion. ჩვენ ასევე დავასრულებ 2004 წელს შევქმნით აგორა არქიტექტურის ბიენალე, რომელიც ბორდოში იმართება. ამ ბიენალეს ყავს ყოველ წელს ძალიან პრესტიჟული კურატორი, ძალიან ცნობილი არქიტექტორი ხშირად და ამ რამდენიმე დღის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები, დისკუსიები, პროექტების განხილვა ხდება. მოწვეული ყავს ყოველთვის ძალიან კარგი ცნობილი არქიტექტორები, რამდენიმე ჩამოთვალა და ასახლა კიდეც, მათ შორის ჟან ნუველიც იყო და და მოკლედ ეს შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრად იქცა არქიტექტორებისთვის. ყველა თქვენგანს ვეპატიჟები ამ ბიენალეზე, რომელიც გაიმართება 2017 წელს, ასე რომ დრო გაქვთ, სანამ იყიდით ბილეთებს და მოამზადებთ პროექტებს. ასე რომ Alors, si Bordeaux vous intéresse, grâce à Jean-Yves Lavoie, directeur de l'Institut français,
Vous trouverez tous les documents et nous allons, je ne sais pas combien de temps, envoyer de livres sur Agora, mais vous pourrez les consulter à l'Institut français. Et si vous voulez que j'en envoie à l'université, ils sont traduits en anglais. On pourra aussi, si vous nous donnez votre carte, on pourra aussi vous envoyer des livres sur Agora. ბორდოვიცაც აინტერესებს და ჩვენი ბიენალეს შესახებ ინფორმაცია ბატონ ჟანი ლავუარის საშუალებით თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ის ინფორმაცია ეხლა იგზავნებთ სწორედ წიგნები ამ ბიენალეს შესახებ ფრანგულ ინსტიტუტში რომლის გაცნობა შეგიძლიათ თუ უნივერსიტეტს აინტერესებს ჩვენ შეგიძლიათ თქვენთვისაც გამოვაგზავნოთ სპეციალურად ეს წიგნები რომლის თარგმნილია ინგლისურ ენაზე უბრალოდ თქვენი საკონტაქტო ბარათი და მოგცეთ ამ შემთხვევაში ცალკე გზავნით გააკეთებთ უნივერსიტეტს Voilà, merci. Madame. 10. Bon, merci de nous accueillir. Bon, je ne vais pas développer plus là-dessus parce que je vais aller à l'essentiel. Comme vous l'aurez compris, ce que Michel vient de vous expliquer a permis aux architectes de pouvoir en fait avoir un terrain de jeu, on va dire, assez extraordinaire qui s'étend sur l'ensemble du territoire, pratiquement de la communauté urbaine, en tout cas de la ville. Et donc nous a permis effectivement, nous architectes, de poser des questions par rapport à de nouveaux usages, à de nouvelles pratiques, on va dire, des interrogations par rapport au patrimoine, effectivement bâti, donc à chaque fois des réponses qu'on a pu apporter sur des sujets proposés par la ville. პირველში მადლობას გიხდით რომ მას მიცლობთ ის რაც ახსენებთ მიშელმა და ჩვენ არქიტექტორის გვაძლევს საშუალებას დავფიქრდეთ ჩავერთოთ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან ვიფიქრეთ ბევრ მნიშვნელოვან საკითხს რაღაც ჩვენთვის ძალიან ესეთ საინტერესო სამუშაო სივრცეს ქმნის სადაც ჩვენ გვიწევს ახლებური ცხოვრების წესებზე თუ სხვა აქტიობებზე დაფიქრება იმისთვის რომ ჩვენი ნამუშევარი ჩვენთვის შექმნილი პროექტები მოერგოს იმ მოთხოვნებს რომელსაც მერია ადგენს თავისი მაცხოვრებლებისთვის. Il y a de la place pour tout le monde pour travailler à Bordeaux, effectivement. Et il y a on va dire qu'il y a deux grandes familles de projets. Il y a des projets publics portés par la collectivité, initiés donc, par la ville au travers du projet Lomba, et des projets donc, privés portés par des investisseurs, des promoteurs, eux aussi initiés au travers de ce projet. Et c'est ce que je vais vous montrer en quelques... J'illustrerai ici en quelques... ასე რომ ბორდოში მუშაობისთვის ყველასთვის არის ადგილი ორი ტიპის პროექტები ასე პროექტებზე იყო განაცხადი არის განაცხადი ამ ქალაქში ეს არის ერთის მხრივ საჯარო პროექტები შეიძლება ითქვას თვითონ მერიის მიერ გამოცხადებული კონკურსები და მეორე მხრივ კერძო ინვესტორების თუ კერძო მფლობელების მიერ გამოცხადებული პროექტები, მაგრამ ორივე განაცხადები ჩართულია იმ თავარ ურბანულ პროექტში, რომელსაც მერია კურირებს. Premier projet, donc là c'est un projet d'aménagement urbain autour de l'église, de la cathédrale Saint-André, en place centre-ville de Bordeaux, la place de l'hôtel de ville, où ici il y a donc l'hôtel de ville, la cathédrale, et en fait c'est un petit peu, on va dire, la place où se concentrent les principaux pouvoirs en place à Bordeaux. ეს პირველი პროექტი, რომელზეც მინდა ვისაუბრო, ურბანული განვითარების პროექტი, ეს არის სენტ-ანდრეს მოედანზე, სენტ-ანდრეს ტაძართან მდებარე, ასე ვთქვათ, მოედინის გადაკეთების პროექტი, სადაც ერთის მხრივ მდებარეობს მერია, მარცხნივ, შუაში დიდი ტაძარი და ასევე თავს იღრის მის გარშემო მთავარი დაწესებულებები ქალაქის მართვის. La cathédrale était posée sur un rond-point inaccessible entre les voitures, inaccessible aux piétons. Donc la principale demande, on va dire, de la mairie était de rendre en fait cette place plus fluide, plus accessible et surtout enlever toutes les voitures. ეს ტაძარი ჩადგმული იყო მოედნის ცენტრში, რომელსაც გარშემო წრიულად სამანქანო მოძრაობა არ ტყავდა წრეს
და ფაქტობრივად ხელმისაწვდომი არ იყო მაცხოვრებლებისთვის, რომელსაც უწევდათ ქუჩის გადაკვეთა ხშირად და ერთ-ერთი მთავარი პრობლემა სწორედ ეს იყო, რომლის გადაჭრაც იყო ასე გამოცხადებული ამ პროექტში, ანუ გადაჭრა იყო აუცილებელი. C'est une des premières fois, c'est important de le dire, c'est une des premières fois une collectivité fait appel à des architectes pour traiter l'espace public. ეს მნიშვნელოვანია, მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს იყო პირველად, როდესაც ადგილობრივი მმართველობა იხმობდა არქიტექტორებს იმისთვის, რომ ამ ტიპის პრობლემა მოეგვარებინათ. Donc l'idée là, c'est de dégager un maximum l'espace, de ne pas compartimenter l'espace, de façon à pouvoir permettre un tas de pratiques, un usage très large, pas forcément défini, en tout cas vraiment une volonté de ne pas compartimenter, de ne pas définir des lieux, laisser la place la plus ouverte, la plus vite possible. თავარი მიზანი იყო ამ სივრცის გამოთავისუფლება, არასდიდებით არ უნდა ყოფილიყო დანაწევრებული, უნდა ყოფილიყო ღია სივრცე, sadაც სხვადასხვა ტიპის აქტივობების განხორციელება იქნებოდა შესაძლებელი. C'est un travail ensuite, comme on est architecte, puisque aussi évidemment le souci du détail, on peut aller. Ce que ne faisaient pas les techniciens de la ville avant, c'est de travailler par exemple sur un calculage de pierre, c'est de travailler sur des micro-endroits, des lieux, de caractériser, de typer des lieux. ის რასაც ადრე ქალაქის ტექნიკური სამსახურები არ აკეთებდნენ და ვისაც მიენდობოდა ამ ტიპის პრობლემის გადაჭრა ადრე და არქიტექტურებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს არის დეტალებზე მუშაობა, მაგალითად ფილების დაწყობის, მოწყობის ჩანაფიქრი, ასე ვთქვათ, რომელზეც ჩვენ ძალიან სერიოზულად ვიმუშავეთ. Donc on a décidé du mobilier urbain propre à cet endroit, pour cet endroit. ასევე ქალაქის სწორედ ამ ადგილისთვის მოფიქრებული აღჭურვილობა იქნება ეს სკამები თუ სხვა de luminaires, სანათურების განახლება, შეცვლა. Et on a surtout aussi eu une réflexion sur l'éclairage de la place. ასევე სერიოზული მუშაობა განხორციელდა განათებაზე, თქვენ ამ მოედნის. Une mise en valeur en fait de la place par l'éclairage, pour qu'elle puisse exister aussi, la lumière et permettre des pratiques aussi. იმისთვის რომ ამ სივრცეს ეარსება ღამეც, ჩვენ სპეციფიური განათებები მოვიქრით. Ça sont alors c'est lourd, On les voit pas. Que les trémies sont pas. Ouais, c'est exactement ce que je disais. Donc en fait ça, sur cette place, on peut revenir sur la photo précédente, juste pour la lumière. Ici, là, il y a les trémies. Elle n'était pas faite. Elle n'était pas Elles ont faite. été faites après, longtemps après. En fait, ce sont des accès. d'accord, ce qu'on voit maintenant. C'est ce qu'on voit là. ეს ობიექტები წინა ფოტოზე არ ჩასულა, ეხლა შემიჩნევა, რომ გადაღებისას ისინი არ იყო ჯერ აშენებული. ეს არის პარკინგში ჩასასვლელი განათებული, ასე ვთქვათ, სტრუქტურა, რაღაცა შენობა. De lanterne dans la ville. ორი დიდი ნატურასავით ღამე განსაკუთრებით, რომელიც ანათებს ქალაქს. Donc cet hôtel, donc vous parliez de Corian tout à l'heure. Donc en fait c'est un projet qui a une petite dizaine d'années, qui a été un bâtiment qui a marqué le devenir en fait d'un quartier qui aujourd'hui est vraiment en développement, qui est le quartier de Bassin à Flot. ეს არის შენობა, სასტუმრო, რომელიც იყო დასაწყისი მთელი უბნის განახლების პროექტისა, რომელსაც ქვია რაც აუზის უბანი, შეიძლება ესე ითქვას. Donc c'est en fait un projet. Alors, on est dans une ville classée patrimoine mondial. Ça ne nous empêche pas, à Bordeaux, de faire de l'architecture, en tout cas d'avoir une réflexion sur l'architecture contemporaine, c'est-à-dire de ne pas aller chercher le pastiche, de ne pas faire quelque chose qui vient imiter les façades du XVIIIe, mais véritablement se poser des questions par rapport à un site et comment répondre au mieux au site, quoi, avec donc un projet. ვინაიდან ბორდო არის კულტურული მემკვიდრეობის
სოფლიო მემკვიდრეობის ნაწილი აღიარებული ქალაქი. ჩვენ გვიწევს დაფიქრება არქიტექტურაზე ძალიან სერიოზულად. ამ შემთხვევაში თანამედროვე არქიტექტურაზე ლაპარაკი ძალიან საინტერესო ამ საკითხებს ჯელობა. იქიდან გამომდინარე, რომ მე-18 საუკუნის შენობებით არის ძირითადად ეს ქალაქი შედგენილი. ჩვენ ამ შენობების გვერდზე შევქმნა თანამედროვე არქიტექტურა, რომელიც არ იქნება განმიბაძვა მე-18 საუკუნისა, არამედ იქნება სრულიად განსხვავებული, მაგრამ ჩაეწერება, ასე ვთქვათ, იმ ძველ არქიტექტურაში. Alors cette forme elle n'est pas du tout gratuite. Elle est inspirée de la parcelle sur laquelle le bâtiment s'implante, des bâtiments voisins qui en fait déterminent les lignes de construction. ესე იგი ეს შენობა, როდესაც თქვენ უყურებთ, შემთხვევით არ არის ამ ფორმის და ასეთი ჩანაფიქრის, ის მის ამ არქიტექტურას გადაწყვეტს არა მხოლოდ ის მიწის მონაკვეთი, რომელზეც ის დგას, არამედ შენობები, რომელიც მის გარშემო მდებარეობს. Donc c'est vraiment une géométrie et une forme d'étude du site, du contexte. ანუ ეს შენობა მთლიანად თავისი გეომეტრიით და ფორმით ამოდის, გამომდინარეობს აი ამ მონაკვეთიდან, ტერიტორიიდან, რომელზეც ის მდებარეობს. Les ouvertures et les fenêtres en fait, sont directement inspirées des fenêtres des bâtiments voisins. ფანჯრების სიდიდე ზუსტად იმ ტიპის და იმ ზომისაა, როგორც მეზობელი შენობების ფანჯრები. Voilà, on voit ici comment cette espèce de vaisseau, de bâtiment, oui, on pourrait l'appeler un vaisseau, un bateau, vient s'insérer en fait dans les façades 18e. Დაგჩანს კარგად, რომ ეს შენობა თითქოს ხომალდი რაღაცნაირად შესულია ძველი შენობების არქიტექტურაში და ეწერება ამ მთლიანობაში. Et ici, sur ces fenêtres, des images sérigraphiées sur du verre, qui en fait sont des images du port lorsqu'il était en activité. აქ კი ხედავთ ფანჯრებზე გამოსახულ ისტორიულ ფოტოებს, რომელიც სპორტის ფუნქციონირებისას არის გადაღებული და ერთგვარად ეხმაურება ქალაქის ისტორიას. Un autre sujet, un autre hôtel, donc un problème d'hôtel, dans un bâtiment des années 30 qui avait été construit pour faire pour les bureaux. მეორე შემთხვევა, რომელსაც ახლა ვაჩვენებ, ეს არის ასევე სასტუმროს პროექტი. ეს იყო აშენებული 30-იან წლებში და მასში განთავსებული იყო მხოლოდ სამუშაო ოფისები. Et la question qui se pose ici, c'est en fait la mutation d'un immeuble. C'est comment est-ce qu'on récupère un bâtiment qui a été fait pour un usage et comment est-ce qu'on imagine un autre usage à l'intérieur. Donc comment on le fait muter, on le fait passer d'une fonction vers une autre. აქ საინტერესო იყო დაფიქრება შენობის ერთი ფუნქციიდან მეორეში გადაყვანა, გარდაქმნა, როგორ უნდა გადავიტანოთ ეს სივრცე გარდაქმნათ ისე რომ მოერგოს ახალ ფუნქციას. Donc ça c'est le bâtiment dont on a récupéré. ეს არის შენობა, როგორც ჩავიბარეთ. Ça c'est le bâtiment une fois déshabillé, c'est la structure là qui est apparente ici. Et on voit le système constructif et on voit tout de suite comment est-ce qu'on peut faire donc évoluer le bâtiment vers un autre usage. ეს არის გაშიშვლებული შენობა, სადაც უკვე კარგად ჩანს, როგორ შეიძლება მისი გარდაქმნა ახალ შენობად. Après, ça c'est la façade rénovée. Ce qu'on voit ici, c'est que finalement ce bâtiment, il était suffisamment bien construit pour ne pas non plus complètement le transformer. Et c'est ce qu'on a fait ici, on a juste changé les ouvertures, les fenêtres, et on a donc surtout mis en fait une autre fonction qui elle, a un sens aussi par rapport au lieu, au quartier dans lequel on construit le bâtiment. ეს კი განახლებული ფასადია, რომელზეც თქვენ როგორც ხედავთ, ცვლილება თითქოს დიდი არ არის, იმიტომ რომ ეს შენობა იყო ძალიან კარგად აშენებული, იმისთვის რომ ძალიან ბევრი ტრანსფორმაცია არ განეცადა, მხოლოდ ფანჯრები არის შეცვლილი ამ შემთხვევაში. ძირითადი ცვლილება მის შიგნით სივრცეებში გაკეთდა, იმისთვის რომ ის ახალ გამოყენებას, ახალ დანიშნულებას მორგებოდა. Donc ça c'est la terrasse qui a été construite, qui offre aujourd'hui une des plus belles vues sur Bordeaux. ეს არის ტერასა, რომელიც შენობის თავზე გაათავსდა და ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ხედს
იძლევა ქალაქის ხედს დღესდღეობით. L'intérieur a été designé par Philippe Starck. შიგნით მოწყობილობა ფილიპ სტარკის მიერ არის გაკეთებული. Donc là, c'est une façade qui est à côté donc, mitoyenne de l'hôtel. ეს არის ფასადი, რომელიც გვერდით მდებარეობს ამ შენობისა. C'était là aussi des bureaux qui ont été transformés en logements. ეს აქაც იყო სამუშაო სივრცეები, რომელიც ბინებად გადაკეთდა. Cette façade-là n'était pas étanche-à-l'air. ეს ფასადი არ იყო გაუმტარი, ანუ არ იყო ჰერმეტული, დაცული. Voilà, donc thermiquement funeste. Donc il a fallu la déposer et refaire une façade. On est ici dans le centre historique. ჩვენი მიზანი იყო ამ ფასადის განახლება ისე რომ ეს ჰერმეტულობა მიგვეცა მისთვის, მაგრამ ამავე დროს ვართ ძალიან დაცულ ისტორიულ ცენტრში ქალაქის. La réponse ici, donc voilà la façade, on en voit là un morceau. C'est une façade en aluminium. Son dessin, c'est celui de la façade qui existait avant. Elle est donc juste adaptée à une nouvelle fonction. Et ça, c'est un travail. Voilà. On voit ici, en fait, donc la façade qui vient jouer avec la façade 18e. აქ ჩანს როგორ შეესაბამებოდ როგორ მიმართებაშია ის 18 საუკუნის ფასადთან. Et juste pour dire que effectivement on peut, pas toujours, mais on peut dans un secteur sauvegardé, très protégé, travailler une architecture contemporaine, mais qu'on a fait ici aussi avec un architecte du bâtiment de France, un architecte du Conseil de la Ville, et qu'en fait c'est un travail qu'on initie nous, mais en fait qui est, on va dire, validé, c'est pas tellement le bon terme, ce qu'on dirait amendé, par d'autres architectes qui sont essentiels pour construire le projet. როგორც ვახსენე, ეს არის ძალიან დაცული ისტორიული მონაკვეთი ქალაქისა. ეს უბრალოდ მინდოდა ამით მაგალითი მეჩვენებინა იმისა, რომ შეიძლება ამ ასეთ უბნებშიც მუშაობა თანამედროვე მიდგომით, ასე ვთქვათ, და ასეთ შედეგის მიღება, რაც მნიშვნელოვანია საფრანგეთში არის კანონი, რომელიც ასეთ უბნებში აღლდებულებს საფრანგეთის თავი არქიტექტური არსებობს ესეთი სტრუქტურა, რაც არის არქიტექტორების გაერთიანება, რომელიც უნდა მისცენ ნებართვა ნებისმიერ შენობას ისტორიულად დაცულ სივრცეში. მათთან თანამშრომლობით მოხდა ამ შენობის აღდგენა, ასე რომ ესეც შესაძლებელია და ძალიან საინტერესო სამუშაო. Je vais passer très rapidement sur d'autres projets. Ça c'est un patrimoine donc, industriel, on s'intéresse aussi au patrimoine industriel. C'est une halle en bois qui est donc conservée dans un quartier en développement à Bordeaux, qui s'appelle Brazza. ეს არის ხის კონსტრუქციის შენობა, რომელიც ეხლა განვითარებად რაღაც ახალობაში, ბრაზაში მდებარეობს. Donc c'est une cathédrale de bois, de charpente de bois. ეს არის ხის კონსტრუქცია. Et la demande de la mairie ici, c'est de conserver en fait ce caractère-là et d'installer un projet à l'intérieur, bien entendu, de se servir en fait de l'enveloppe pour protéger, en fait, pour signifier, et surtout donc de ne pas dénaturer cet endroit. მერიის მოთხოვნა იყო, რომ ეს ხის სტრუქტურა ყოფილიყო შენარჩუნებული, უფრო წინ წამოწეული და გამოჩენილი, ანუ ის პროექტი, რომელიც მასში განთავსდებოდა, გარკვეულად არ უნდა შეხებოდა ამ ხის სტრუქტურას, უბრალოდ ისმე გამოეყენებინა პროექტში. Donc on voit l'ensemble. აქ ჩანს მთელი ეს მონაკვეთი, რაზეც ვიმუშავეთ. Et donc là, en fait, je vous montre ici que des images parce que c'est un projet qui est en cours d'étude. აქ მხოლოდ ფოტოებს გაჩვენთ, იმიტომ რომ პროექტი ჯერ არ არის დასრულებული. Et l'idée est très simple. En fait, c'est un hôtel, donc on construit des petites boîtes
ეს არის სასტუმრო, ამ სივრცის შიგნით შენდება პატარა კუბის ტიპის სივრცეები. Dans chaque boîte, il y a des chambres. ამ კუბებში არის საძინებელი ოთახი. Et les boîtes sont en fait insérées dans la charpente existante. და ეს კუბები არის ჩასმული ხის სტრუქტურაში. Et en fait, cette intervention qui est en fait très, très douce et très respectueuse en fait de la charpente, de ce patrimoine. ეს იდეა სულად იცავს მოთხოვნას, იქნა გამომდინარე, რომ ხის მთავარი კონსტრუქცია არ არის ხელში ხებული, permet de conserver et de lui donner donc une autre vie. ამ მემკვიდრეობას ინახავს და მას სხვა დანიშნებას აძლევს. Voilà, quelques images de... ეს არის შიდა სივრცის ფოტოები. Je crois que je vais m'arrêter là parce que... მე მგონი აქ შევწყვეტ პრეზენტაციას და გადავალ კითხვებზე. Merci. Documentation, c'est bon. On va leur donner beaucoup de documentation et on va aller se promener dans les quartiers et puis on va leur demander qu'ils nous disent comment ils vivent dans leur quartier. Როდესაც რომელიმე კუბანში უნდა განხორციელდეს ესათვის პროექტი, ჩვენ ვიწყებთ მოსახლეობასთან შეხვედრას, ვждებით მაგიდის გარშემო და მათ ვაწვდით ძალიან ბევრი ინფორმაციას პროექტის შესახებ. შემდეგ მივდივართ თვითონ ადგილზე და მიმდინარეობს დისკუსია. Donc on travaille toujours en petite table, sans micro, avec souvent des post-it. Les gens écrivent beaucoup et nous on enregistre, on les photographie et après on écrit ensemble des petits livres qui sont notre Bible. Vous voyez des exemples de réunions de travail avec les habitants. ჩვენ მაგიდასთან ვმუშაობთ მიკროფონის გარეშე, ყველას აქვს თანაბარი უფლება გამოთქვას თავისი აზრი, ვიწერთ ყველაფერს, რასაც მოსახლეობა გვეუბნება, ვაფიქსირებთ ფოტოებით. შემდეგ ამ კონსულტაციების ბოლოს გამოიცემა პატარა წიგნი ამ ჩანაწერებით, რომელიც ჩვენთვის ბიბლიის სტოლფასია, რომელთაც ვიხელმძღვანელებთ შემდეგ პროექტის განხორციელებისას. Et donc on va déboucher sur une forme de charte qui dit ce qu'il faut conserver dans un quartier, ce à quoi il faut être attentif et ce qui pour les gens est le plus important. Quelquefois le plus important ça va être les transports, quelquefois le plus important ça va être le patrimoine, quelquefois le plus important ça va être l'ambiance. Et une fois qu'on a ça, on va choisir un urbaniste et on dit à l'urbaniste vous devez intégrer ces éléments dans votre projet. ერთგვარი ქარტიის მაგვარი დოკუმენტი მიიღება, რომელშიც წერია ყველაფერი ის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმ უბნის მაცხოვრებლებისთვის. ზოგისთვის იქნება ეს ტრანსპორტი, ზოგისთვის იქნება საზოგადოების სივრცე თუ სხვა. ყველაფერი ეს არის აღწერილი და შემდეგ ამას ჩვენ გადავცემთ ურბანისტს, რომელმაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ეს მოთხოვნები იმ პროექტში, რომელსაც ის განახორციელებს. Et après on va revenir quand le plan guide est fait, l'urbaniste va venir le présenter et ensuite nous allons revoir les gens à peu près 2 ou 3 fois par an jusqu'à ce que le projet soit terminé. მას შემდეგ რაც ურბანისტი უკვე შეიმუშავებს პროექტს მათი შეხედულებების, მათი მოთხოვნების გათვალისწინებით, ჩვენ გვუნდებით ისე მოსახლეობასთან და რამდენიმეჯერ წელიწადში ხდება მათთან ურთიერთობა იმისთვის, რომ პროექტის დასასრულამდე ეს კონსულტაცია გაგრძელდეს და მათი შეხედულებები იქნეს გათვალისწინებული. Après, il y a des cas plus simples. Par exemple, on va montrer celle... tout ça, c'est des réunions de concertation. Et ça, on va aller à celle de là, on avance. Voilà, la précédente. Voilà le bâtiment. La suivante, pardon. Ce bâtiment-là était abandonné. Et donc, il y a des associations qui ont écrit au maire en disant c'est un scandale, vous ne faites rien, ce bâtiment, il faut nous le donner, mais évidemment, il faut faire des travaux. ეს შენობა იყო მიტოვებული და როდესაც ამ შენობაზე შეჩერდა ყურადღება, ასოციაციებმა დაიწყეს გაკრიტიკება, მოთხოვნა, რომ ეს შენობა ჩვენ გვჭირდება, მაგრამ რა თქმა უნდა ის უნდა იქნეს გარემონტებული, განახლებული. Donc, on a fait des réunions avec tous les gens qui n'étaient pas contents.
ჩვენ გავაკეთეთ ძალიან ბევრი შეხვედრა იმ ადამიანებთან, რომლებიც არ იყვნენ კმაყოფილი ამ პროექტით. Au début, c'était horrible. თავიდან საშინელება იყო. On va revenir à la précédente. Et ensemble, vous voyez là, c'est le maire de Bordeaux qui est là, Et qui vient. მერი, რომელიც Et il y a beaucoup d'élus, ici c'est un élu, ici c'est un élu. Il y a beaucoup d'élus qui nous accompagnent, mais quand on travaille avec les gens, on ne veut pas les élus. Sinon, les gens demandent plein de choses. Mais les élus viennent à la fin de la concertation. მერი და ძალიან ბევრი მართველი საკრებულოს წევრი ჩვენებურად ესწრება ამ შეხვედრას, რომელიც არის დასასრული კონსულტაციებზე ეს ადამიანები არ არიან, იმიტომ რომ პირადად მათ შეხვედრას ძალიან ბევრი რაღაცას თხოვენ მაცხოვრებლები, მაგრამ უკვე დასასრულზე ხდება დახურვა ამ კონსულტაციების მათი თანდასწრებით. Et donc, avec toutes ces personnes, on a écrit ensemble le cahier des charges qui nous a permis de lancer le concours d'architecture pour refaire ce bâtiment. მათთან ერთად ჩვენ შევიმუშავოთ სამუშაო გეგმა, რომელიც შემდეგ არქიტექტორებს უნდა გაეთვალისწინებინათ ამ შენობის განახლებისთვის. Donc on s'est mis d'accord pour savoir si on pourrait manger, on pourrait boire, est-ce qu'il fallait qu'il y ait des petits bureaux, est-ce qu'il fallait qu'il y ait simplement une grande salle, est-ce qu'il fallait, puisqu'il y avait une centaine d'associations, est-ce qu'il fallait des placards fermés à clé pour que les associations rangent leurs affaires, est-ce qu'il fallait des parkings, est-ce qu'on a tout négocié avec eux. ყველა საკითხი შეთანხმდა ასოციაციის წარმომადგენლებთან, რა უნდათ მათ, იყო თუ რა კვების სივრცეები, პატარა თუ დიდი ოფისები, საერთო დიდი დარბაზი, პარკინგი, ანუ ყველაფერი რაც მას სჭირდებოდათ, გათვალისწინებული იქნა ამ დოკუმენტში. Le plus difficile, ça a été de négocier la gestion du lieu, parce que les associations disaient, c'est vous qui allez payer, mais après, on est chez nous. Et nous, on disait, on paie, mais on veut quand même un peu voir ce qui se passe après. ყველაზე რთული იყო ამ სივრცის მართვის მოგვარება. ასოციაციებს უნდათ რომ თქვენ გადაიხადეთ და ჩვენ არაფერს არ გავაკეთებთ, ან ჩვენ ჩავიბარებთ და მიარსებებთ მაშინ, მაგრამ თქვენ შეინახავთ ამ შენობას, მაგრამ ჩვენი მოთხოვნა იყო რომ მათ აიღოთ გარკვეულწილად ეს ხელში და ჩვენ უბრალოდ დავუყურებოდით როგორ გახორციელდებოდა ეს. Voilà, et aujourd'hui, le bâtiment est fini et on l'inaugure dans 15 jours et on va voir si ça marche. დღეს ეს პროექტი დასრულებულია და ახლა ბევრ კვირაში მოხდება მისი გახსნა და ნახავთ როგორ წარიმართება ეს. Il y a des cas plus simples encore. Si on veut refaire une rue, il y a une rue qu'on veut transformer en jardin. Donc là, on a travaillé avec les habitants de la rue pour qu'ils acceptent d'enlever leur voiture. Et on a essayé de chercher parmi les habitants des gens qui voulaient bien jardiner et nous aider à entretenir les plantations de la rue. უფრო მარტივი შემთხვევები, როდესაც მოსახლეობასთან შეთანხმებით უნდა გადაწყვიტოთ ამა თუ იმ ქუჩის გარდაქმნის საკითხი, როდესაც არის მანქანების სივრცე, მათ თხოვთ რომ გაიყვანონ ამ სივრციდან მანქანა, ხშირად საუბარია ბაღის მოწყობაზე და ისინი უნდა იყვნენ თანახმა რომ ამ ბაღს მიხედონ, გააშენონ იქ სხვადასხვა მცენარეები და მოუარონ მათ. Ça c'est plus compliqué parce que les gens disent qu'ils vont jardiner, ils jardinent pas. Et puis après, il y a des sujets très importants pour la collectivité. Et là, c'est le maire qui prend la décision, même s'il y a des règles de la concertation réglementaire de par la loi. Mais c'est le maire qui assume les responsabilités qui sont les siennes parce qu'il est maire. Donc il y a plein d'étages différents dans la concertation. არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები თვითონ მერიისთვის, რომელსაც მხოლოდ მერი წყვეტს. რა თქმა უნდა, აქაც არის გარკვეულ ეტაპზე შეთანხმება თან მაცხოვრებლებთან, მაგრამ გადაწყვეტილების მიღება ამ შემთხვევაში მერია. ასე რომ არის ძალიან ბევრი სირთულის საკითხი, რომელზეც ხდება მოსახლეობასთან საუბარი და კონსულტაცია. Les architectes et les urbanistes, ils sont toujours avec nous dans les concertations. არქიტექტორები და ურბანისტები ყოველთვის ჩვენ გვერდით არიან, როდესაც მოსახლეობასთან კონსულტაციები მიმდინარეობს. საკრალური ნაგებობები რო ახსნეთ, ბორდოს კათედრალი და გუშინ პრეზენტაციაზე ითქვა, რომ სადაც გარეუბანში, ბორდოს გარეუბანში არის სოპატარა კათედრალი, სადაც არის მოწყობილი თეატრი. და მაინტერესებს აი ეს არქიტექტურული ჩარევა, რაც არის რამდენად დელიკატური არის, რომ ეს უძველესი არქიტექტურა ნამდვილად შესანახი და დასაფასებელი არის, ვიდრე დღევანდელი შეძენილი ახალი ფუნქცია და მე ვფიქრობ, რომ უფრო
ფაქიზადი უნდა იყოს შარეული არქიტექტურა, რამდენად არის ეს შესრულებული. La question concerne les lieux sacrés, comme la cathédrale en pleine ville ou la petite chapelle dont vous avez parlé hier, qui a été transformée en salle de concert. Est-ce que l'intervention architecturale que vous avez décrite est beaucoup plus importante que la fonction qu'elle avait? Veut dire que est-ce que c'est plus important que ça fonctionne en tant que salle de concert que le conserver en tant que patrimoine historique et de ne pas vraiment le toucher, et que cette intervention soit plus légère, moins importante de ce que vous avez présenté par exemple hier. Donc il pense, c'est son avis, est-ce que vous pensez aussi comme ça? Sans doute vous ne pensez pas comme ça parce que vous avez fait un projet, mais... Donc il a... Déjà, c'est une question qui est assez intéressante, parce que, enfin qui est intéressante parce qu'on travaille sur des lieux à forte valeur symbolique. Par contre, ce sont des lieux qui aujourd'hui sont désacralisés et que s'ils n'étaient pas réinvestis, probablement ils pourraient être démolis. შენობები, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, არიან დესაკრალიზებული, ანუ მათ მოხსნილი აქვთ ეს წმინდა სივრცის ფუნქცია და მიტოვებული ერთგვარად, ჩვენ რომ არ ჩავერიოთ, არ განვაახლოთ მათი ფუნქცია და არ განვაახლოთ შენობები, შეიძლება ის ძალიან მალე დანგრეულიც იქნეს, იმიტომ რომ მას აღარ აქვს არანაირი დანიშნულება. La petite chapelle dans laquelle on a reconstitué un cloître, ou en tout cas réinterprété un cloître, elle faisait partie d'un ensemble beaucoup plus important, mais elle n'a pas une grande valeur patrimoniale, elle n'est pas classée, quoi. Donc, si elle n'avait pas, s'il n'y avait pas dedans une fonction, aujourd'hui, elle serait... ის პატარა სამრეკლო, რომელზეც გუშინ ისაუბრა, არ არის ისტორიულ მემკვიდრეობის ნუსხაში აღწერილი, ასე რომ ის არის თავისუფალი სივრცე, მოკლედ ჩვენ რომ არ გუმუშავა მასზე, ფაქტობრივად შეიძლება დღეს არ ეარსება ამ სივრცეს. Sur l'autre chapelle sur laquelle on travaille à Rouen, c'est une chapelle du 16e, c'est une chapelle jésuite. Vous ne l'avez pas montré. Comment? Vous ne l'avez pas montré. Aujourd'hui, on l'a pas montré. Non, mais je peux peut-être la montrer rapidement, parce que là, c'est un lieu aussi désacralisé qui, en fait, aujourd'hui appartient à une institution, à la région, quoi. Enfin, c'est vraiment le tout dernier projet. Et donc ça, c'est la petite chapelle, effectivement. Oui, pardon, je ne me suis pas arrêtée. Donc il se passe à la სამრეკლო, რომელზეც იყო ლაპარაკი არის. Non, c'était pas la peine de s'arrêter. Juste deux secondes. ეს შენობა მათვისაც ამნახავს, რომელშიც საკონცერტო დარბაზია დღეს. არის მეორე ტაძარიც, რომელიც რუანში მდებარეობს, მე-16 საუკუნის ტაძარი. ახლა ამ ფოტოზე მივაქვს და გავაგრძელებთ საუბარს. Voilà. Donc en fait, cette chapelle elle a une très forte valeur patrimoniale. Très forte valeur patrimoniale. Am განსხვავებით წინა სამრეკლოსგან ამ ტაძარს აქვს ძალიან დიდი ისტორიული დატვირთვა. Tout est classé à l'intérieur, le sol, ამ შენობაში ყველაფერი ისტორიულ მემკვიდრეობას განეკუთვნება, იქნება ეს იატაკის ფილები თუ ნებისმიერი აღჭურვილობა, რაც მასში. Elle est désacralisée. მაგრამ მნიშვნელოვანია ისიც, რომ ესეც აღარ არის წმინდა, ასე ვთქვათ, საეკლესიო მოღვაწეობის ადგილი. Et donc, il faut bien préciser que c'est une décision de l'Église catholique de la désacraliser et de la mettre à disposition du pouvoir public. Tout à fait. Oui, il faut. Mais ça appartenait aux jésuites, vous dites? Oui, c'est ça. Ça appartenait à l'Église. Il y a des moments où l'Église dit on n'a plus besoin de ces... ეს კათოლიკურმა ეკლესიამ გადაწყვიტა თვითონ, რომ მოეხსნა ამ სივრცისთვის წმინდა ადგილის სტატუსი. C'est pas les pouvoirs publics qui s'emparent. C'est bien effectivement. ეს ეკლესიიდან მოდიოდა ეს ინიციატივა და არ უნდა გავიგოთ ისე, თქოს ეს საჯარო ხელისუფლებამ მიითვისა. Et là, c'est vrai que c'est un lieu qui est non seulement magnifique, mais qui est symboliquement effectivement très fort et dans lequel on ne peut pas se permettre n'importe quoi. ეს არის სივრცე, რომელიც სიმბოლურითაც ძალიან
დატვირთული ისტორიული შენობა, მაგრამ ძალიან ლამაზი არქიტექტურის შენობა, რომელშიც ნებისმიერ რაღაცას ვერ გააკეთებენ. Et que, donc ici, c'est un auditorium qu'on installe. ეს არის საკონცერტო დარბაზი, საკონცერტო დარბაზად გადაწყობილი სპეციალისტზე. Pour de la musique. მხოლოდ მუსიკისთვის. Et que la programmation musicale sera évidemment faite en rapport avec le lieu. და რა თქმა უნდა, ამ სივრცის რეპერტუარი, მუსიკალური პროგრამა შეირჩევა კონტექსტიდან გამომდინარე, იმის მიხედვით თუ რა სივრცეა და რა ეპოქას მიეკუთვნება. Donc, ouais, je vais l'expliquer, parce que deux solutions, soit le lieu est complètement fermé au public, et ce qui était le cas avant. ორი გამოსავალი იყო, სივრცე არ უნდა ყოფილიყო სრულიად დაკეტილი დათვალიერებლისთვის, ეს ასე ხდებოდა აქამდე. Et pas entretenu. და არც მოვლილი არ იყო. Soit effectivement on lui trouve une nouvelle fonction et on l'entretient. და მეორე გამოსავალი იყო, ეს შენობა განახლებული იყო და სხვა ფუნქცია მიიღო მას. Donc là, on a donc une intervention extrêmement légère et en particulier ძალიან მსუბუქი ჩარევა გააკეთდა. à la croisée des transepts. ეს ანუ ჩანაფიქრი იყო ასეთი რომ დამონტაჟდა ეს სფერო. On vient installer cette grande sphère სფერო რომელიც qui, dans cette position, là, comme sur l'image, permet de donner sa taille. Comment? Ah oui, 8 mètres de diamètre, c'est une... ეს არის 8 მეტრის დიამეტრის მქონე სფერო, რომელიც ამ პოზიციაში აირეკლავს სივრცეს. 800 000 euros. Polygirossi 800 000 euros. 800 € d'acheter ce sphero. C'est très cher. Donc là, c'est un miroir. C'est quoi comme le Il va matériau? expliquer, parce que c'est une boule magique. Expliquer Ouais, alors, je vais expliquer ce que fait la boule. Donc en fait, là, c'est un miroir. En fait, c'est une résine. C'est une résine qui est peinte en sucre. Résine, c'est un plastique ou une matière, რომელიც ირეკლავს სარკისებურებია. Et dans la configuration spectacle, და სპექტაკლის შემთხვევაში voilà, ეს გადაიქცა la sphère donc se retourne, ტრიალდება sert de déflecteur acoustique. და აკუსტიკური რეკლის ხელსაწყო, ასე ვთქვათ, და ამავე დროს On fait de la musique, donc il faut que les gens puissent entendre la musique. Et après ça, effectivement, sert d'énormes lustres. და ამავე დროს ძალიან დიდი განათება დარბაზში. Et en plus, elle a plein de fonctions. Elle descend, elle remonte en fonction effectivement de მუსიკის რეპერტუარის მიხედვით ის შეიძლება ის მოძრაობს, ადის ან ჩამოდის და აკუსტიკაც იცვლება. C'est pour ça qu'elle est chère. Et après, il y a la scène est mobile. სცენაც მობილურია. En fait, la grosse contrainte qu'on a dans ce genre de lieu, c'est qu'en fait, les projets qu'on fait doivent être réversibles. C'est qu'à tout moment, on doit pouvoir tout enlever et revenir à l'état initial. დიდი შეზღუდვა ამ სივრცეში ის იყო, რომ დაინსტალირებული აღჭურვილობა ახალი უნდა ყოფილიყო ისეთი მობილური, რომ მისი სრულად მოხსნა იყო შესაძლებელი. C'est la règle dans pratiquement tous les monuments historiques aujourd'hui. ეს არის საფრანგეთში ყველა ისტორიულ ძეგლში განთავსებული ამ ტიპის დაწესებულების შემთხვევაში, ანუ ეს ის არის, რომ უნდა იყოს აწევადი თუ მოხსნადი. C'est la partie la plus visible du projet, la plus spectaculaire, mais en fait, à côté, il y a une procédure pour rentrer dans le bâtiment, c'est-à-dire qu'en fait, on creuse sous la chapelle, on fait rentrer le public sous la chapelle, en fait, il émerge dans la nef. Donc il y a une procédure très spectaculaire, très monumentale. Ouais, on ne va pas dire monumentale, parce qu'on ne peut pas comprendre ce bâtiment. En tout cas, au moins spectaculaire. Il y a une scénographie, il y a des loges, il y a tout un tas de choses. C'est un projet assez ambitieux. ძალიან დიდი ამბიციური პროექტია, იმიტომ რომ აქ ხედავთ მხოლოდ სპექტაკლის დროს, მიმდინარეობის დროს გადაღებულ ფოტოს, მაგრამ აქვე არის მოფიქრებული დარბაზში შესვლის სისტემა, რომელიც ტაძრის ქვევიდან ხდება და რაღაცნაირად მაყურებლები შედიან სივრცეში და ეს რაღაც განათებულ სივრცეში ამოყოფენ თავს. მოკლედ მთელი სისტემა ლოჟებით არის მოფიქრებული და დაინსტალირებული ამ სივრცეში. Alors je suis en train de dire que
C'est vrai qu'en France... Enfin, maintenant, en France, il n'y a plus d'argent, c'est la crise pour les architectes. Plus jamais il y aura des projets aussi. Je le dis ou pas? Non, non, non. Mais il y a les gens qui parlent français. Hein. Il y en a qui comprennent très bien le français. C'est terminé, sera ce bâtiment, enfin ce travail, cette installation, ce projet sera terminé à la fin de l'année. წლის ბოლოს უკვე გაიხსნება ეს სივრცე, იმიტომ რომ სამუშაო ფაქტობრივად დასრულებულია. მაინტერესებს რამე შეზღუდვან რეგულაცია თუ არის მინიმალური განხილვის პროფილებით. ანუ მეპატრონეს აქვს თორავალდებულება, რომ რაც მინიმალური დაიცვას განხილვის პროფილებში. Par exemple, si vous avez une parcelle, le règlement va dire que sur cette parcelle, vous ne pouvez construire que 30% de la parcelle ou 50% de la parcelle et que le reste doit être en espace vert. D'accord? ჩვენთან ასეთი რეგულაცია არ არსებობს შეზღუდვა მფლობელის მიმართ, რომ დაავადებულს რაღაც გამწვანებაზე იზრუნოს ან მოუაროს მას. უბრალოდ თვითონ მერიას აქვს შეუძლია რომ თვითონ იყოს ინიციატორი და განახორციელოს სხვადასხვა გამწვანებლის სივრცეების მოწყობა. ამავე დროს ურბანულ გეგმაში ჩართოს ვალდებულება მფლობელებისთვის ან მათთვის ვინც გადაწყვეტ შენობის აშენებას, რომ გარკვეულ სივრცეზე დაიცვას პროცენტული მიმართება მწვანე სივრცის შენარჩუნების თვალსაზრისით, ანუ ამ სივრცეზე ვერ გამოიყენოს 30%-ზე მეტი მაგალითად, აი ეს ამ დონეზე არსებობს რაღაც შეზღუდვა. Mais on ne peut pas obliger un propriétaire à entretenir les arbres, à faire pousser des fleurs, à... თოდოს ჩვენ ვერ დავავალდებულებთ, რომ ან დარგოს, ან მოუაროს გამწვანებულ სივრცეს, რაც მის გარშემო. Mais les gens qui ont des maisons et des jardins, il y en a beaucoup à Bordeaux, ils entretiennent très bien leur jardin. C'est plutôt les grandes propriétés collectives où là, les promoteurs, ils n'aiment pas beaucoup planter de grands arbres et les propriétés collectives, les habitants n'aiment pas beaucoup payer pour l'entretien des espaces verts. Mais le propriétaire qui a une maison et un jardin, lui, il entretient. არიან მფლობელები, რომელსაც საკუთარი სახლი აქვთ, მათ ბაღებიც აქვთ, ძალიან კარგად უვლიან ამ ბაღებს, მაგრამ საქმე ეხება უფრო დიდ საცხოვრებელ კომპლექსებს, შეიძლება ითქვას, სადაც ინვესტორს არ აინტერესებს და არც უნდა რომ დაკავდეს ამ საკითხით და არც მის მაცხოვრებლებს, რომ ძალიან ბევრი არიან და ეს საკითხი რაღაცნაირად არ აძლევს. Et donc les alentours de ces grands bâtiments développés par ces promoteurs, ces espaces aux alentours est entretenu par la mairie, donc par la collectivité. Non, la mairie, elle entretient des jardins publics qui sont ouverts à tous. Elle entretient aussi les plantations dans les rues. Elle entretient... Donc les arbres, par exemple, aux alentours, c'est la mairie qui les plante. Tout ce qui est dans l'espace public est entretenu et payé par l'espace public. Tout est სივრცე არის საჯარო სივრცე, ყველაფერს მერია მიხედავს, ანუ მერიას ეკუთვნის მასზე ზრუნვა. Mais comme ça coûte très cher et qu'on est une ville très minérale, on aimerait bien que les habitants fassent ce qu'ils font à Rome, par exemple, c'est-à-dire qu'ils plantent un peu devant chez eux, sur le trottoir, et puis ils entretiennent un peu... Ça commence un peu. Comme à Tbilissi. Voilà. Mais alors à Tbilissi, c'est une ville merveilleuse parce que il y a des arbres magnifiques. Nous, les arbres, on les coupe, on coupe les branches parce que si les feuilles tombent et que les vieilles dames glissent, elles vont faire un procès à la ville. ჩვენ ბორდოში ანუ ერთდროულად საკუთრებს არ ავალდებულებენ, მაგრამ ძალიან გვინდა რომ თვითონ გამოიჩინონ ინიციატივა და ისე მოიქცენ როგორც რომში იქცევენ მაგალითად ან სახლის წინ დარგონ რაღაც და მე მოუარონ ამას. ნელ-ნელა იწყება ესეც და იმედია განვითარდება ეს პროცესი, მაგრამ ჩვენ რასაც ხედავთ თბილისში, ეს შესანიშნავია, ძალიან ბევრი ხეა, ძალიან ლამაზი ხეები, რომელსაც ფოთლები აქვს, იმიტომ რომ ჩვენთან ხეებს კრეჭენ, იმიტომ რომ ფოთლები ჩამოვარდა, შეიძლება მოხუცებულმა გვიჩიულოს მერე და ამაზე სასამართლოში მოგვიწევს. Les gens disent que quand il y a des arbres, ça leur empêche la lumière d'entrer chez eux, donc pareil, ils le montrent. ასევე ითხოვენ გაკრეჭვას, იმიტომ რომ სინათლეს აკავებს ხე და სახლში მაგრამ აქ ძალიან ბევრი დიდი პარკი, რომელსაც
Chez nous, c'est le contraire un peu parce que les arbres nous protègent de la lumière du soleil. Et vous avez de la chance parce que vous habitez dans une ville absolument magnifique. Il y a deux choses qui nous a surpris rapidement lorsqu'on est arrivé le soir. Effectivement, c'est l'importance de la végétation et la lumière. Nous, en fait, on est dans des espaces à Bordeaux, mais pas qu'à Bordeaux, en France, on est dans des espaces suréclairés parce qu'il faut sécuriser l'espace public, parce que l'espace public est considéré comme un espace dangereux. Or, quand on arrive ici, on a exactement l'inverse. Et du coup, on est étonné, on est surpris et inquiet. C'est-à-dire qu'on va. C'est magnifique, parce qu'il n'y a pas beaucoup de lumière. Et les gens qu'on va croiser, du coup, on va se dire, est-ce qu'ils sont dangereux ou pas? Et on s'est très vite rendu compte qu'ils ne l'étaient pas du tout, mais nous, on est complètement déformés. ურმა რაღაცამ გაგვაგვირვა, როცა ჩამოვედით, ეს იყო სიმწვანის სიმრავლე, ზოგადად თუ ქალაქში, როცა დახედავ ზემოდან ხეების სიმრავლე და ასევე ხელოვნური განათების ნაკლებობა. ბორდოში ყველა საჯარო სივრცე არის ზედმეტად განათებული, იმიტომ რომ აქ არის ლაპარაკი უსაფრთხოებაზე. და მიჩნეულია რომ საზოგადო სივრცეები არის საშიში სივრცეები და აუცილებლად უნდა იყოს კარგად განათებული იმისთვის რომ რაღაც არ მოხდეს. ჩვენთან ეს სივრცეები არ არის კარგად განათებული როგორც ჩანს და ეს რაღაცნაირად ჩვენში პატარა ის გამოიწვია თავიდან შიში რომ ეს ადამიანი რომელიც ახლა მოდის საშიშია თუ არა, მაგრამ აღმოჩნდა რომ არავინ არ არის აქ საშიში და ეს რაღაც ამას მივესალმებით, იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან დიდი განათებებია ამ სივრცეებში. Il ne faut pas changer ça. არშეცვალოთ ეს. როგორ ხდება ეს ფიქრი თავიდან და შეიძლება რომ დახორციელდეს პროექტი, თუმცა არ იყოს გამოყენებადი, ანუ საზოგადოება არ იქნებოდა თავისი კომფორტულად. როგორ ხდება ეს ფიქრი და Très rapidement. Après la dernière guerre, il a fallu loger beaucoup de gens et donc on a construit des quartiers dans lesquels il n'y avait que des logements sociaux. მეორე მსოფლიო ომის დროს ჩვენთან ძალიან ბევრი ადამიანის დაბინავება გახდა საჭირო, ამიტომ აშენდა მთელი უბნები ამ სოციალური და ბინები და სოციალური დასახლებები. Et puis très vite, on s'est aperçu que les gens étaient très mal dans ces quartiers parce qu'on a concentré uniquement des gens qui avaient des difficultés sociales. Et du coup, on a enclenché un cycle de violence, de délinquance, avec des bâtiments qui se dégradaient très vite parce qu'ils avaient souvent été construits très vite. ჩვენ აღმოვაჩინეთ ნახეთ რომ მოგვიანებით რომ ადამიანები ძალიან ცუდად გრძნობდნენ იმ სივრცეებში თავს, იმიტომ რომ თავი მოუყარეთ ყველა იმ სეგმენტს მოსახლეობის რომელსაც უჭირდა, ამახელი შეუწყო ძალადობის განვითარებას, მათ საცხოვრებებიც არ იყო კომფორტული, ასე რომ ეს სივრცეები ერთგვარად რაღაც გარეგული ისინი აღმოჩნდა საცხოვრებელი სივრცეები. Donc depuis une quinzaine d'années, la France s'est lancée dans ce qu'on appelle les opérations de renouvellement urbain. Le principe, c'est de dire il faut aussi faire de l'urbanisme dans les quartiers de logement social, alors qu'avant, ce n'était pas de l'urbanisme, c'était des successions de constructions. ჩვენი მსჯელობა მიმართული იყო იქიდან, რომ ეს სივრცეები ყოფილიყო ურბანული განვითარების სივრცეებად, ადრე ასე არ ხდებოდა, ურბანული დაგეგმარება არ ხდებოდა, უბრალოდ იყო აშენება საცხოვრებელი კორპუსებისა. Donc il faut démolir ce qui ne peut plus être restauré. უნდა დაანგრეულიყო ის შენობები, რომელიც აღარ აღდგებოდა, აღარ იყო შეკეთებადი. Mais quand on va reconstruire, on va faire au préalable un projet urbain et surtout, on va introduire dans ces quartiers des logements qui ne sont pas des logements sociaux. უნდა განახლებულიყო ის შენობები, რომლებიც განახლებადი იყო, აშენებულიყო ახალი და აშენებულიყო ასევე არასოციალური ტიპის, ანუ უფრო კარგი კომფორტული საცხოვრებელი. Ça, c'est la première chose, mais c'est une action publique qui coûte très, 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 très cher. იყო პირველი მიმართულება, რომელიც ძალიან ძვირი ჩდებოდა. Donc il y a une autre façon de faire
il y a une loi en France qui oblige toutes les villes à avoir 25% de logements sociaux. მეორე სახე ან მეორე ტიპი ამ საკითხზე მუშაობისა არის ის რომ კანონით საფრანგეთში ყველა ქალაქს უნდა ქონდეს 25% სოციალური საცხოვრებლისა ქალაქში. Et donc une des façons d'y arriver c'est de dire, et notre règlement d'urbanisme nous y oblige, que dans toutes les opérations de promotion immobilière, il y a obligation de faire 25% de logements sociaux. Promotion immobilière, c'est obligatoire. Un projet immobilier. Dans tout projet immobilier, on est obligé de faire 25% de logements sociaux. À partir de 2500 mètres carrés. Construit. C'est-à-dire... ეს კანონი ავადდებულებს, რომ 2500 მეტр კვადრატიდან დაწყებული, ანუ შენობა, რომელშიც ამდენი საცხოვრებელი ხდება, აქედან დაწყებული ზემოთ აუცილებლად უნდა ყოფილიყო ამ კომპლექსში, პროექტში 25% მაინც სოციალური საცხოვრებელი. Donc, ça veut dire que des promoteurs privés construisent et après revendent pas cher les 25% de logements sociaux. აშენებდნენ შენობას და შემდეგ ყიდნენ იაფად ამ სოციალურ ბინებს. Et bien sûr, plus vous faites des logements sociaux, plus les logements libres sont chers parce que les riches paient pour les pauvres. და რაც უფრო მეტი სოციალური საცხოვრებელია, მით უფრო ძვირი ხდება თავისუფალი ბინის ფასი და ერთგვარად დიდრებს უწევდათ ღარიბების ბინების დაფინანსებას. C'est pour ça qu'en France, il y a de plus en plus de pauvres et de moins en moins de riches. Mais donc, c'est la même qualité. Un logement social aujourd'hui, il est de même qualité qu'un logement qu'on va payer 6 000 € du mètre carré. C'est pas trop non, 6 000 c'est trop, parce que 6 000 ils sont différents. Mais un logement qu'on va payer 3 500 € du mètre carré, il est fait avec les mêmes matériaux, de la même façon qu'un logement qu'un bailleur social va acheter 1600 € du mètre carré. Donc c'est bien et c'est pas bien. C'est bien et c'est pas bien. Socialement c'est bien, économiquement c'est... ტიპის ბინა სოციალური საცხოვრებელი ეგვირება 1600 € კვადრატული, მაშინ როცა სხვა ტიპის ბინა 3500 €, ანუ ხარისხი ბინების ორივეს ერთნაირია, მაგრამ ფასები განსხვავებული, ერთი სოციალურია, მეორე არა. ეს ერთდროულად კარგიც არის და ცუდიც, იმიტომ რომ კარგია სოციალური თვალსაზრისით, ეკონომიკურად არ არის კარგი. Donc ça permet la mixité sociale. Oui. მაგრამ ეს საშუალებას იძლევა სოციალური თანასწორობაში და დავარქვით ამას, რაც სხვადასხვა სოციალური ფენები ერთად ცხოვრობენ. C'est naturel, vous savez, on n'a pas de terre. C'est pas mal quand si on habite ensemble, parce que სოციალურად დაბალ ფენას შანსი ეძლევა რაღაც სტიმული ეძლევა. საზოგადოებრივი ინტეგრაცია ეძლევა. Faire habiter ensemble différents niveaux sociaux, car les niveaux plus bas, ils ont une certaine motivation, une impulsion de... ერთი ფაქტია, რომ ეს თქვა სოციალურად დაბალი ფენის კონცენტრაცია რაღაც უბნებში ეს კოშმარია, ეს საშინელება. La concentration des familles socialement pauvres est terrible en même temps. Oui, on peut pas admettre. On la casse en France, il y a de moins en moins, il y en a encore. საფრანგეთში კიდევ არის ცოტა ასეთი კონცენტრირებული ადგილები, მაგრამ ვცდილობთ ეს დავარღვევით. Mais en fait, à Bordeaux, on a beaucoup de chance parce qu'on a très très peu de difficultés sociales. Donc ce qui est vrai à Bordeaux n'est pas vrai autour de Paris ou dans la banlieue de Lyon. On est une ville très heureuse en fait. Ouais, c'est pas grave. Bordeaux-ში ეს სოციალური
სოციალურად გაჭირვებული უბნები ძალიან ცოტა, ამიტომ ბედნიერი ქალაქია შეიძლება ითქვას, მაგრამ იგივე მდგომარეობა არ არის საფრანგეთის სხვა ქალაქებშიც, რომ ბორდოს გაუმართლა გარკვეულწილად. თბილისი არის იდეალური ესეთ პროექტებისთვის, ესეთი რეკონსტრუქციებისთვის, იმიტომ რომ თუნდაც საბჭოთა დროინდელი უამრავ შენობაა ეხლა დაცარიელებული. და ახალი ფუნქციის შეტანა მსგავსი რეკონსტრუქცია ძალიან კაი, მაგრამ არ არის ფინანსები. ხო? მათ პრაქტიკაში თუ ყოფილა მსგავსი პროექტი, რომელიც შედარებით ეს ნაკლებ ფინანსებზე დაყრდნობით და ეკონომიურად გაკეთებული იყო და მაინც შესრულდა. როგორ არის ფინანსები? არასწორ, მაშინ ამასაც ვიტყვი, არის ფინანსები, მაგრამ არასწორად არის წარმართული ამ შემთხვევაში საზოგადო ვერთვებით, ჯერჯერობით, იმედია ჩავერთვებით. უფრო მარტივად რომ მეთქვა, ამიტომ ვთქვი, რომ არ არის. C'est un peu du régime surtout, c'est-à-dire qui demande là d'être repensé, d'être reconstruit, mais la ville n'a pas des finances mais mal orientées. Et donc, est-ce que vous avez une expérience de travail sur les projets de reconstruction qui ont été faits avec peu de moyens, mais efficaces? Non. Peu de moyens. Des moyens, c'est très cher. On sait faire. Alors, je vais donner un exemple. Dans le centre de Bordeaux, on avait 20% de logements vides et des immeubles très dégradés. ძალიან ბევრი ბორდოს ცენტრში იყო ძალიან ბევრი ცარიელი ბინა, ძალიან დაზიანებული, დეგრადირებული. Donc on a créé une société. Cette société, on lui a donné un capital important de 20 millions d'euros. Et cette société, on lui a demandé de racheter les immeubles quand elle pouvait, de nettoyer les immeubles, de réunir des appartements, de remettre les immeubles en état, de réunir des appartements et de les revendre à des prix, ou bien de conserver les habitants qui sont là, ou bien de mettre des locataires, ou de les revendre à des prix pas trop au-dessus du prix du marché. ჩვენ შევქმნით კომპანია, რომელსაც გადაეცა კაპიტალი, საკმაოდ მნიშვნელოვანი 20 მილიონი ევრო და ამ კაპიტალით უნდა მოეხერხებინათ ცენტრში არსებული ცარიელი ბინები განეახლებინათ, ზოგიერთი ბინა გაერთიანებინათ, მოეყვანათ წესრიგში და შემდეგ შეიძლება ასევე იქ მაცხოვრებელი ადამიანები დაეტოვებინათ ადგილზე, ან გაეყიდათ საბაზრო ფასთან შედარებით ძალიან ძვირად არა. ანუ ხელმისაწვდომ ფასებში განახლებული ახალი ბინები ქალაქის ცენტრში. Et donc nous, la ville de Bordeaux, nous donnons chaque année 1 400 000 euros qui est le déficit de cette société pour ne s'occuper que des logements. Donc nous donnons 1 400 000 euros depuis maintenant 13 ans. Il y a eu 2000 appartements remis en état. ჩვენ ყოველ წელს ქალაქი ბორდოს მერია აძლევს ამ კომპანიას 1.400.000 ევროს იმისთვის, რომ ბინების მოწესრიგები დაკავდეს. 2000-მდე ბინა იქნა განახლებული აი ამ პროგრამის ფარგლებში. უკვე Et donc en 2020, on aura sans doute réhabilité 4000 logements et ça nous aura coûté 40 millions d'euros. Donc c'est cher quand même. 2020 წელს ჩვენ გვექნება 4000 ბინა განახლებული, რაც დაგვიჯდა 40 მილიონი, დაგვიჯდება 40 მილიონი ევრო, რაც საკმაოდ ძვირი. 4000 ბინა. ცენტრი ქვია. რამდენი პარკ პლეისია, მანქანის დასაყენებელი ადგილი შეიქმნა, აი პარკინგები, თქვათ მეზეთის ვეშა პარკინგები. და რამდენია სიმჭიდრო. Quelle est la densité de la ville dans le centre-ville, si vous pouvez le dire, et quel est le nombre de parkings, la capacité des parkings, ce sera un peu trop de vous le demander, mais quel est le nombre de parkings organisés pour le centre-ville? Alors, la ville de Bordeaux, c'est une ville qui est peu dense.
ბორდო არ არის ძალიან მჭიდრო ქალაქი. Parce que le centre historique, qui est petit, 250 hectares, lui, il est dense. Il doit y avoir un cos de 3 à peu près. Cos, c'est coefficient d'occupation des sols. Et je pense que... 3 par mètre. Non. Ça veut dire que... სიმჭიდროვის კოეფიციენტის რაღაც მაჩვენებელია 3-აო ცენტრში, რომელიც საკმაოდ მჭიდროა, განსხვავებით ქალაქის დანარჩენი ნაწილისგან. ცენტრი არის 250 ჰექტარი, ça veut dire que si vous avez 10 000 mètres carrés au sol, 3, ça veut dire que vous allez construire 30 000 mètres carrés. C'est ça ce que ça veut dire. Oui, je comprends. Vous comprenez? Mais c'est simplement dans le centre. Ailleurs, moi je pense qu'on est à 1 ou 1,5 à peu près, je pense. Et alors, on a des parkings, c'est très compliqué, on a des parkings sur toutes les places pour empêcher les voitures d'entrer dans le centre historique, d'accord? Et on a des parkings sur les quais. Donc, combien on a de capacité de parking sur les parkings souterrains? Peut-être 8 000, 9 000, peut-être 8 ou 9 000 parkings. Après, on a des parkings. Places. 9 000 places de parking et des parkings, on en a 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 7, on en a 8 à peu près. ცენტრის გარშემო ყველა მოედანზე აშენდა მიწის ქვეშა პარკინგები, რომელიც თვიანობაში 8,000 მანქანას იწევს დაახლოებით. Après, on a des parkings au bout de toutes les lignes de tramway. ასევე ტრამვაის ხაზის გასწვრივ ბოლოებში უბრალოდ არის დიდი პარკინგები. Donc on pose sa voiture, on prend le ticket de tramway, on ne paie pas le parking. მანქანის დატოვების საშუალება ტრამვაისში ჩაჯდომამდე და ტრამვაის ბილეთით შეიძლება პარკინგის სარგებლობა, რაც ფაქტობრივად ფასო არის. Après, il y a beaucoup de petits parkings privés, beaucoup, surtout dans le centre ancien. ძალიან ბევრი კერძო პარკინგია ძველ ქალაქში. Avec chaque fois 20 places, 30 places, 10 places. Je ne sais pas évaluer le nombre de places. Après, toute construction neuve a son stationnement. Oui. Il y a les lois. Pour un logement, une place. Un logement, une place. Ce qui quelquefois pose beaucoup de problèmes, effectivement. Ce n'est pas toujours facile de faire. Et après, alors, il faut quitter Paris et aller à Bordeaux. Oui. D'ailleurs, beaucoup de gens de Paris viennent vivre à Bordeaux. C'est vrai. Les premiers nouveaux habitants viennent de Paris. Et donc ils trouvent que Bordeaux c'est pas cher. Donc ils achètent trop cher et ils font monter les prix. Et après, nous, on ne peut plus acheter. Même pas les Comme le vin. Pas dans le centre, c'est ça. Quelque part ailleurs. ახალი მაცხოვრებლები პარიზელები იყვნენ, რომლებმაც ნახეს, რომ ძვირი არ მივდა აქ ცხოვრება, შეიძინეს ბინები და გაზარდეს ფასები და დღეს ჩვენ ვეღარ ვიდლობთ ბინებს. Les Parisiens font pareil à Bruxelles. ბრიუსელში ასე იქცევიან Ils პარიზელები. vivent à Bruxelles, ils font monter les prix. Il y a encore assez de vent pour vous. Il y a encore assez de quoi pour nous? Vin? De vin? Oui, encore que maintenant, on en vend beaucoup plus à l'étranger que... Ouais. Mais il y a certains vins qu'on ne peut plus acheter. Il y a beaucoup de vins sont trop chers pour moi. ღვინოზეც იგივეა, ძალიან ძვირია ზოგი ღვინო. თუმცა ვეღარ ვიყიდობთ. ძალიან ბევრი გადის ქვეყნიდან ბორდოდან. ოლიგარქებისთვის არის ხოლმე ღვინო. აი, დავამთავროთ, ხო, ალბათ, დიდი მადლობა. მერსი ბოქო, ბატონი. დიდი მადლობა.